TBC Bank Matelovshi sastumro holiday inshi sagazapkhulo proektebtan dakavshirebit shekhvedra gamarta. Shekhvedras bankis tsarmomadgenlebi da adgilobrevi fermerebi estrebodnen. Konferentsiaze mat informatsia miigas akhali sabanko produktebisa da sakhamtsipo programebis khelmisatslomobis shesakheb. Shekhvedraze aseve soplis ganvitarobis saagentos sakhamtsipo utsqebis atsarmoes sakartveloshi da USAID-is tsarmomadgenlebits imqopebodnen. Dghevandeli shekhvedris mizani iqo adgilobrevi metsarmeebis mkhardaqera. Mati informireba, ăla e masштаbul proiectului șesaheb, dar masштаb an produse bi șesaheb, rad Chuengox, TBC Saks, dacrete bi smartulebit, da ASV, Chuentantat, Chuentantat, partneri organizației bi SRI, Soplis Gamitare bi sa agento, ASV GAK, etatavi, mimdinare proiecte bi șesaheb, prezentația. ASV trebuie să atârmoi să cartoloși să agento. Moharul evarot greșeau zeli tărmedgine prezentația im programe bise să cheb promeliz mizan mimartuliam tire da sășoala businessistuies da ara iseti didi businessistuies romasa tăcint ipos xridan raimete bisiseti dachmare ba arcir de ba romeliz sasi tăcșlat nishnalovani aragori tari businessist tăcșe ba ganachle ba gataiarage ba gaphartoie ba da așa şemde. TBC Bank ismi მოწყობილი ეს რეგიონული შეხვედრები არის კიდევ ერთი საშუალება იმისა რომ კერძო სექტორი და სახელმწიფო ერთმანეთთან უფრო აქტიურად საუბრობდეს და უფრო მეტად ცვლიდნენ ერთმანეთთან ინფორმაციას. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ შევეცადეთ რომ დამსწრე საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ მოგვეყოლა იმ პროექტების შესახებ რომელსაც სოფლის განვითარების სააგენტო ახორციელებს. შეკრებას ესწრებოდნენ როგორც მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები ასევე Scuil mețarme obași chartuli fermerebi, o la potențiuri start-uperi romelit soplis meurneobis peroși biznesi stațcheba sapireps. TBC Bank m-am uguicuia, șehodraze să dați ertianat și uhtit sahelmțipos țarul Madgenevsk, erzo soplis meurneobis, a ministru țarul Madgenevsk, a sevi a țarmoi sa cartul țarul Madgenevsk. Romele mați gagoațunez, tau ianti miznebi, ramiznebi condat, a sevi gagoațunez detaliu ataras și izleba gawake tot. Imi zgamur, ce ni biznesi gapartodes, robot soplis meurneobis cutrit, a sevi biznesi scutrit, ra proiecte bișeguizli auirot, rod da guipinaste, stratkmaunda, როგორც საპროცენტო განაკვეთი, ასევე როგორ შეიძლება ვისარგებლოთ გრანტებით. Შეხვედრის ორგანიზატორების მიზანია ფერმერებსა და მეწარმეებს გააცნონ თუ რა შესაძლებლობები არსებობს დღეს ბაზარზე. Მათ შეძლებათ გააფართოვონ ან წამოიწყონ ახალი ბიზნესი მაქსიმალურად, გამოიყენონ ყველა შესაძლებლობა და სარგებელი რაც მათ დასაფინანსებელი პროექტის წარმატებით შესრულებაში დაეხმარებათ.